ამ თამაშის პრინციპი რა არის? მანიკო აგიხსნი. რაში მდგომარეობს? დაურეკე ნებისმიერს, ვისაც გინდა. აქ არის რამდენიმე სიტყვა. შენ გაუბავ ლაპარაკს შენს თანამოსაუბრეს, უბრალოდ მე პერიოდულად შემოგაშველებ სიტყვას, რომელიც აუცილებლად ან წინადადებას, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენო საუბარში. საუბრის ესე იგი მე სათვალე მჭირდება. ხო, კი ბატონო, სათვალე იყოს. თან გიხდება სხვათა შორის. სათვალე სტუდიაში თუ თქვენი სათვალე ხარ? არა, ჩემი თორმო. კარგი, ტელეფონიც მომარჯვებული ხომ გაქვთ? აა და ზარიც უნდა გქონდეს მომარჯვებული, ვის დაურეკავ. ნუ ზარს ვერ მოიმარჯვებს, მაგრამ არა, ატა იაკობაშვილს რო დაურეკოთ? რას ამბობ? რა, კი! კი, ხო მეგობრებო, კი! კი, არა, აქ გავხართ. არ უთქვამთ? ხმები გიგობს ძალიან. ხო, აი. მართლა ძალიან ხშირად მე და პაატას გვეშლება ხოლმე. ხმა მე არ ჩემ. რომელი ვარ? ძალიან ხშირად, მართლა ძალიან ხშირად ხოლმე. კი, კი. კარგი, შენ უნდა დაურეკო ეხლა რახან გადაწყვიტე რომ პაატას ურეკავ და პაატას რაღაცნაირად გაუბა ბუნებრივი თქვენი საუბარი ყოველ დღე ესაუბრებით ერთმანეთს ალბათ რაღაცას და აი ამ ბუნებრივ საუბარში ჩაერთვება ვანიკოს რაღაც უხერხული უცნაური სიტყვები. ერთმანეთისგან გამორიცხული ისე, ანუ რამე თემას არ ეხება ეს სიტყვები. უბრალოდ არეულად არის და პრინციპიც მაგაშია რომ უნდა გამოვიყენო. ეგ არის. ხო, თენგიზ. პატა. ხო. როგორ ხარ? ნიჩივო, როგორ ხარ? რა, მუშაობ? კი, აბა. რა ხდება შენ ცხოვრებაში? ჩემ ცხოვრებაში? რავი, მიიხედე, მოიხედე გარშემო ქვეყანაში და ყველაფერი ხდება ჩემ ცხოვრებაში. რო იცოდე. რა ხდება? რო იცოდე, მომსახურების გაუმჯობესების მიზნით ჩვენი საუბარი იწერება. ხო. აი, ასე გადავწყვიტე რა. მარტო შენ იწერ. არა, ტელეფონში ვიწერ, კაცო. ხო, მერე ხარაკირი რო არ ჩაიტარო რა, ეს დრეები დამიდე, კომპრომატები ჩემზე. კარგი, ხო არის ამ? კარგი, შენც მაგ საქმეს მოკიდე ხელი? ბიჭო, იცი რა არის? ეხა ეს საუბარი ფაქტიურად არის ჩვენი საუბრის კატალიზატორი. აი ყველაფერი გამოვლინდება. მეგობრობს, არ მეგობრობ, კატალიზატორი. და ვიცი და ლიზატორი. კაი, ნუ დაიძაბე ეხა თითქოს გინდის თავებზე იჯდე კაცო. არა, ყველაფერი კარგად არის. მითხარი რა ხდება? აა, ჩემო ფისუნია, ხო არ შეგეშინდა ცოტა. რა, ჩემო კატუნია. რა კატუნია ნაფტალინში ვარ უკვე ჩასაფარებელი. ნაფტალინი არა, ბიჭო, კატა კარბიდი უნდა რა ნაფტალინი. მე ხო გახსოვ რა, აი ტიგრან აადმიშა გოგო რო ვარ. ხო, ტიგრან აიმიშა. აი გვერდზე ვმუშაობ ახლოს. აქ ანუ ვიცი კაცო, მაი. ხო. და არც ერთი არა ვარ, ჩვენ ბაღლინჯოები ხო არა ვართ, სერიოზული ხალხი ვარ, ცნობადები. აბა რა. ქვეყანა გვიცნობს. აბა რა. რაღაცა ამასხარებული ხარ შენ და რაღაცა ხდება რა. ბიჭო, არა, აი ეხლა გავიგე რომ არის თამაში, რომელსაც ქვია ახტა გოჭი დახტა კოჭიო. არ ვიცი. ბიჭო, არა, იცი რა არის? მოდი კაცებივით ვილაპარაკოთ. ნუ ვიქნებით ეხლა ნახევარკაცები, კენტავრები. კაცებივით რა, ნახევრად კაცები ნუ ვიქნებით, კენტავრები. გავიდა ბოლოს. რა? აი რა? ხმაურია. ილო ნიკა და ვანო ხმაურობენ ძალიან. კი, ძალიან, მაგრამ არ ხარ. მიხვდა რაღაცას მიხვდა. პაატა, მოკლედ მეგობრობა, ძმობა და პატივისცემა და გელოდებით. და გელოდებით 8 საათს. გელოდებით სტუმრად. სიამოვნებით რაც არ. კარგი, მიღებულია პასუხი, სიამოვნებით, ესე იგი მოდიხარ. მადლობა, გვიყვარხარ. მისამართს გეტყვი. კი, კი, აუცილებლად.